გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვიღებთ, უნდა წავიდეთ ოფროადზე ამ ჯიპებით, ასევე არის აგერ ჩემი მეგობარი. გამარჯობა მეგობრებო. მე გამარჯობა როგორც იცით. ხომ იცით ყველა. TikTok-ზე ხო დებს. არ მიცხადებს რომ არ დაწეროთ კომენტარებში რომ არ ვიციო. მეგობრებო, აი ახლა დავიძრებით. Here we go again. სწრაფად სიარული გინდა? არა ძმაო, ვუჩქარებ, იმიტომ რომ გაჩემ იმას ქნა. გელოდები მალე. შეამაგრად მე. მალე, მალე. მაგ ეს შემოვხვიათ? ხო. წეღან სადაც ვიყავით. მაშინ. ვახ, კინაღამ დავიჯახე. და მე ჩემთან საერთოდ არ ჩანხარ რო გითხრა. იმიტომ რომ უკანა ვარ შენს. აი. აუ, ერთი ამას უნდა ვუყიდო off-road თაირი, თორე ნელა დადის ძმაო. Off-road-ებს. დაიცა რომელზე მიყენი. ＡΒＤ-ზე და პაკრიშკების გამოა. და მაგის გამო ბუქსაობს. ჩემი არ ბუქსაობს. იმიტომ რომ პაკრიშკები ნოლზე არა აქვს. აი. მეგობრებო, ნელ-ნელა ავდივართ. თუ გინდათ აგერ რამე გამოჭერით ვიდეოდან. ვიცი რა, ბოლოში ავალ და დავდგებით ერთად გვერდიგვერდ და თუ გინდა გამოჭერით და დადეთ TikTok-ზე. მე ჩემთან ვაფშე არა ჩანს. წამო რა. არ წამ. მოვიდა იმიდან თორე. გაჩერა მოვიდა? ფიუ. მე ნელ-ნელა წავალ მე. ბიჭო, შენთან ძალიან კარგად ჩანს და ჩემთან არა. ვინც არ იცით მეგობრებო, თუ დემეტრის TikTok-ში აქვს ნათქვამი ან YouTube-ში რომ ჩემი ტელეფონი არის Redmi-ო. რა ვიცი, მაგრამ დემეტრის ტელეფონი არის Redmi და კარგად ჩანს დემეტრესთან რა. ეხლა ჩემთან დემეტრესთან ხო ჩანს სხვანაირად და ჩემთან სხვანაირად რა. აი გაიარე მალე ვარდები. ვახ! ნამ დავიჯახე. არ ბუქსავებსო და ბუქსი ბუქსი დადის ბრატ. მართლა არ ბუქსავებს, ა? ავუჩქარებ და ვაფშე არ მიდის. ანუ დახედე ხო შევაჩერე. საერთოდ ხმები ისმის, გაყარა ისინი ძმა ქვები. მოგაყარე ხო? ძმა ერთი მეტრა მინიმუმი ვიჭერ და ვერ მაყრი. ერთ მეტრას იგრძენს ვიჭერ. აჰა, არ ბუქსაობს, გიჟი ვიდი ბუქს. აბა აღმართია ძმა. შტერი. აბა ადგილზე დადგე. კიდე დაგაზე. გაჩე? ხეთოსანი გაყარა ბიჭო ქვები. მე იმიტომ რომ ოფროადის ბორბლები ეგეთია. რა იყო ბრატ? გადამაგდე ბარემ. ვაი? დამგორდი! შენ ბიჭო ვისუსრებ ეხლა. წეღან ისა ჩვენ რო დავეჯახეთ რანაირად იყო. მეგობრებო, ამ ადგილზე მოვედით. დავაი ვაბუქსავოთ. და მე აი არ მინდა ბუქსავი. არა, სხვა ოფროადზე მივდივართო და შენ. გვერდზე დავინდექი, მოდი. ეს რა არის? რა ის რა? არაფერია კაცო, გვერდზე დავინდექი. წაი წავიდა. აგერ სრულდება, აგერ სრულდება? არა, აგერ არ სრულდება. 4 წუთი მიდის მარტო ვიდეო, ბრატ. მინიმუმ 20 წუთამდე უნდა გავუძულოთ. მოდი აგერ. აი დაიკიდე, წამო ისევ. ეპ. ურა, საბუქსავებს ბიჭო. წადი წინ. სწრაფად არა მithქვი, გაზრობი ვაჭრო იცი. უი! აუ, რაზე გადავარდი? გადავრჩი. მართალია ოფროადი, როგორც ამიკოზე რქვა. აი ეს ნელ-ნელა ჩავიდეთ აი ესე რა. აი ესე, აუ, ხედავ რეებს აკეთებს, ტრიალდება. მე ნამდვილი ოფროადით ჩამოვდივარ, როგორც ამიკოს არ ქვა. ძმა, ჯიპი კი არა. მე სპაიდერმენი ვარ, ბრატ. მე სპაიდერმენი ვარ, იცი როგორ ჩამოვედი? როგორ? კედელზე მიწებებული ვიყავი? აი ეხლა მიწებებული კი არ დაწებებული ვარ. წადი! ამას დააჭირე. გზას. არ კაი. შემაგრად მე. დაიცა მოვატრიალო. რა კარგად მოვატრიალე რუჩნიკით. შეამაგრად მე, მაგრამ არა მაქვს საჭმელი. აი კიდე ნამდვილი უფრო ვადით ჩავალ. თუ არის გზა ჩავალ? კი არის, არის. ოპლა, წავედა ნამდვილი ოფროუდი. ძმა, სად იყავი მოგასანი? შეამაგრად მე. მე. გელოდები გზაზე მიდი. გზაზე ვარ მე უკვე გელოდები ძმა. აი კიდე მე მელოდები. აუ ისა გავრეცხოთ და გავაკეთოთ დემე. თორე მანქანა. მე კი არა პაკრიშკები უნდა შევცვალო. მეც ყველაფერი. აუ ეხლა დავეჯახე. და გაზა. სადა გასაკეთებელი? დაიცა აბა. ჩანს არა. აუ ცოტა დავიღალებ რა. მეც კაი დავიღალე ძმა და მეგობრებო, გინდათ ეხლა გავიდეთ და სხვა მანქანებით შემოვიდეთ. ეხლა ვიდეოს დავაპაუზებ. არ მინდა რომ ნახოთ რა მანქანები მყავს. აი სამი მანქანა გამოჩენილი დიდი მადლები. X6, ის რა ქვია, F10 და ისა. კაი, მაგრამ ეხლა სხვა მანქანებით გამოვალთ.